მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. დღეს მინდა შემოგთავაზოთ კარტოფილი, შებრაწული კარტოფილი მუნდირში. ეს რეცეპტი ვნახე ინტერნეტში და ძალიან მომეწონა და მინდა რომ თქვენც გაგიზიაროთ. ქურის გაზ აი ასეთ ჟარონაზე ხედავთ როგორი სეთკაა, ხო? სეთკასავი და ესეთ ჟარონაზე ვაწყობ აი ამ თელ-თელ კარტოფილებს, რომლებიც არის წინასწარ უკვე გარეცხილი. გარეცხილი და არ არის გავცქნილი, როგორც ხედავთ. ეხლა ქურაზე დავაყენებ შესაბამის რეჟიმს და ტემპერატურას. ტიწამით. აი ეს, ეს მინდა. და ესე იგი სჭირდება ამას 65-85 წუთი, 150-160 გრადუსი და აი ეს რეჟიმი სჭირდება, ჩემო ბატონო. ესე იგი ან ზედა უნდა ავირჩიო, ან ქვედა. მაგრამ მე ქვედას ავირჩევ, იმიტომ რომ სეთკაზე მაქვს დაწყობილი კარტოფილი. კარგით. აი ესე შევდგი ქურაში, ესე იგი ამ სეთკაზე დავაწყე და ქვევით შევუდგი ქვედა საცხობი ჟარონა, რომ ზევიდან დაუშვათ თუ კარტოფილის წვენი ჩამოვა, ქურა არ დაისრება და დაიყენება ამ ჟარონაზე. შემდეგ ვიხურავთ. ეხლა უკვე ტემპერატურა და გრადუსები დავაყენოთ. 150 გრადუსი, როგორც წერია, 150 და ახაც რეჟიმი. აი ეს რეჟიმი. ეხლა დრო. ესე იგი მე მინდა დავაყენო, ესე იგი 61 საათზე მეტი, ხო? რა გაიქცა აქ დრო? ესეი 1 საათი და 40 წუთი. 1 საათი და 40 წუთი. აი ესე. დრო დავაფიქსირე. ერთი საათი და 29 წუთი რომ გავა, შემდეგ შევხვდებით ერთმანეთს და ვნახოთ როგორ იქნება გამომცხარი ჩვენი კარტოფილი. უკვე გავიდა საათი და 40 წუთი და ვნახოთ აბა რა შვებიან ჩვენი კარტოფილები. აი ესე გამოიყურებიან. ამოვიღე ლანგარზე. აი ესე გამოიყურებიან ჩვენი შებრაწული კარტოფილები და ვნახოთ ახლა რამდენად არიან შიგნით გამომცვარნი. აბა ვნახოთ. აი ამითი გავჭერი შუაზე. მინდა გითხრათ რომ გადასარევად არის გამომცვარი შიგნით, შესანიშნავად. ასე გავჭრი ყველას. აი ესეთნაირად გავჭერი ყველა შუაზე და ეხლა ეხლა უნდა ჩავდო ყველა კარტოფილში, უნდა ჩავდო კარაქი. აი ესე. თქვენ შეგიძლიათ თქვენი გემოვნებით შეაზავოთ. შეგიძლიათ სულგუნი ჩადოთ. ან ყველი იმერული, ან მოცარელა. მოგესმით? მე აი ესე მინდა ესე შევაზავო. შეგიძლიათ აი ესე
აფორჩხლოთ, აი ესე პიურესავით გააკეთოთ და ისე ჩადოთ. მინახეთ აი ესეთნაირად. ძალიან ძნელია თან ვიღებ და თან ვიდეოს ვიღებ, თან გაჩვენებთ. აი ესე ვაკეთებ, ესე იგი ეხლა აქაც ჩავდო კარაქი. აი ესე ასეთნაირად. და დამრჩა ეს მესამე. ამაშიც ჩავდებ. ესეც აუფოჩხლო. იურესავით, რომ კარგად ჩავიდე შიგნით. ძალიან მოუხდება მას ყველი. მაგრამ მე ამჯერად მინდა გავაკეთო ნივრით. აი ნიორს ჩავდებ, ჩავამატებ ნიორს. ძალიან მოხდება ნიორი. ამასაც. ესე. შეგახსენებთ, რომ თქვენი გემოვნებით შეგიძლიათ სხვანაირად შეაზავოთ. რაც თავარია, თვითონ კარტოფილი გამოვიდა, შენივრად კარგად გამოცხო შიგნით. ესეთნაირად. მე შიგნით ვყრი კვლიავს, რომელიც არის ძლიერი ანტიოქსიდანტი. ცოტა მარილი. შემდეგ უნდა შევაერთოთ ეს კარტოფილები ერთად. აი ესე. მოუჭირეთ ხელი. ესეც. აღარ არის ისეთი ცხელიც. აი. გზათ არის ჩვენი კარტოფილი თავისი შიგთავსით. ეს მინდოდა მეჩვენებინა თქვენთვის. ესეთნაირად. ესეთნაირად გამოვაწყვი კარტოფილი და შევაზავე. ცოტა კარაქი ჩავუდე შიგთავსად და ნიორი და ის რა ქვია, ცოტა გემოვნებით მარილი და კვლიავი. აი ეს იყო სულ ჩემო გარგებო. გააკეთეთ თქვენც, თქვენი გემოვნებით შეაზავეთ, თუ გინდათ პიტნით შეაზავეთ. აი ბევრნაირად შეიძლება შეზავება. Ну, თავარია აი ეს როგორც წხვება, აი ეს გაჩვენეთ. ამის პრინციპი. მინდა ეხლა დაგემშვიდობოთ კეთილი სურვილებით, მომავალ შეხვედრამდე.